საკონსტიტუციო კომისია რამდენიმე თვიანი მუშაობის შედეგს საკანონმდებლო ორგანოში არეგისტრირებს. ცვლილებების პაკეტს არ იზიარებს არც ერთი ოპოზიციური პოლიტიკური პარტია, მათ კომისიას სხვადასხვა დროს დატოვეს მონაწილეობა, არც კენჭის ყრაში მიიღეს. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ კონსტიტუციაში შესატან დაანონსებულ ცვლილებებს დემოკრატიასთან საერთო არაფერი აქვს. საკონსტიტუციო კომისიის ის ნაწილი, რომელიც დიდ უმრავლესობას წარმოადგენდა, ერთი ადამიანის მითითებით მოქმედებდა, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი ჰქვია და არაფერი საერთო მას დემოკრატიის განვითარებასთან არ აქვს. აქ არის სამი მნიშვნელოვანი საკითხი, სხვა საკითხებთან ერთად გამოსაყოფი. პირველი ეს არის ის, რომ ნაცვლად იმისა, რომ ქუთაისში სრულფასოვნად დამოკმედებულიყო პარლამენტი, საერთოდ ამოღებულია ეს მუხლი კონსტიტუციიდან და ეს არის ასიკვდილო განაჩენი ქუთაისისათვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დამახიჯდა საარჩევნო სისტემა და ეს კლედრო აღხსნათ მაყურებლისათვის ნიშნავს იმას, რომ ამორჩეველი აძლევს ერთ ადამიანს ხმას, ერთ პარტიას და მანდატებს ღებულობს სულ სხვა პარტია. შესაბამისად ეს განაწილების სისტემა არის აბსოლუტურად არასამართლიანი და რაც მთავარია, საქართველოს ხალხს ჩამოართვეს საკუთარი პრეზიდენტის, ლიდერის, მთავარსარდლის არჩევის უფლება. ვენეციის კომისიის დასკვნას ელოდებიან ევროპულ საქართველოში. პარტიაში ამბობენ, რომ კონსტიტუციაში ცვლილებები ერთი კაცის ინტერესების შესაბამისად შედის. ევროპულმა საქართველომ ქართველი ხალხის და ქვეყნის ინტერესები და მომდინარე ბოლომდე, ბოლო წუთამდე თანამშრომლობის რეჟიმში იყო საკონსტიტუციო მეკრეწოდების საკონსტიტუციო კომისიაში, მაგრამ როდესაც დავინახეთ აი ბოლო წუთამდე, რომ მხოლოდ ეს საკონსტიტუციო კომისია გახლავთ მხოლოდ მხოლოდ ერთი კაცის, ბიძინა ივანიშვილის სამოდარო კანტორამ იმიღეთ გადაწყვეტილება და დავტოვეთ, იმიტომ რომ არანაირი აზრი არ ჰქონდა ყველაფერი მას იმარას, რაც ხდებოდა. ეხლა დაველოდებით ვენეციის კომისიის გადაწყვეტილებას და შესაბამისად ადეკვატურად ვიმოქმედებთ ჩვენც. ეს არ არის კონსტიტუცია, რომელსაც საზოგადოება დაიცავს, მას აუცილებლად შეცვლის მომდევნო ხელისუფლება, აცხადებენ ახალ პოლიტიკურ ცენტრში. ეს არ არის ეს კონსტიტუცია, უკეთესი კონსტიტუცია ვიდრე ჰქონდა. ეს არის კიდე მორიგი მცველობა, ერთ-ერთი მორიგი ხელისუფლების, რომ თავის თავზე მოიგოს კონსტიტუცია. აქ უამრავი ისეთი საკითხია, 15 მაისს ვენეციის კომისიას ალბათ ისაუბრებს ამ პრობლემებზე და ნახოთ მოყვება თუ არა რეაგირება და გაითვალისწინებს თუ არა ქართული ოცნება იმ რეკომენდაციებს, რასაც ვენეციის კომისია გასცემს და რეალურად ქვეყანაში უმძიმესი ფონია და ხელისუფლება კარგად ახერხებს ამ კონსტიტუციამ ცვლილებებზე ყურადღების გადატანას და რეალური პრობლემები მაინც ყურადღების მიღმაც რჩება ქვეყანაში. ეს არ იქნება ის კონსტიტუცია, რომელსაც თქვა საზოგადოება შემდგომში დაიცავს და აუცილებლად შეცვლის უკვე შემდგომი მთავრობა. მართველ გუნჩი კონსტიტუციაში შესატან ცვლილებებზე განმარტებებს აკეთებენ და ამბობენ, რომ მისაჭიროებაზე საზოგადოებასთან ისაუბრებენ. დგება საკითხი, რატომ გახდა საჭიროება იმისა, რომ კონსტიტუციაში შეტანილი ყოფილიყო ცვლილება. საჭიროება გახდა, იმიტომ რომ ჩვენი კონსტიტუცია რბილად, რომ ვთქვათ, იმდენჯერ იყო გადაკეთებული და შეკერილი, რომ აშკარად ემჩნეოდა ნაოპერაციების შემდგომი ნაწიბურები. ამიტომ ამ ნაწიბურების გასწორებაც იყო საჭირო. ქვეყანაში უნდა იყოს განცდა იმისა, რომ ხვალინდელი დღე უზრუნველყოფილი ექნება ადამიანს და სწორედ ამ მიზანს ემსახურება საკონსტიტუციო ცვლილებები. იქ დიდი ზრუნველყოფილია, როგორც საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი არის ადამიანის უფლებათა კუთხით და მთელი რიგი საკითხები. სულ მალე გამოვა მისი სრული პაკეტი, გამოვა საერთო სახალხო განხილვის თვის საზოგადოებაში და თქვენ ნახავთ, რომ საქართველოს ამ ახალ კონსტიტუციას ბევრი დადებითი მხარე აქვს, რომელიც ჩვენს ქვეყანას სტაბილურობისა და განვითარებისაკენ წაიყვანს. საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტთან დაკავშირებით შენიშნები აქვს NGO-ს, სექტორს, არასამთავრობო ორგანიზაციები, მიმართვას ვენეციის კომისიას გაუგზავნიან.